1955 წელს სწორედ ის ხელოვნური საშვილოსნოს იდეა და დააპატენტა ემანუელმა გრინბერგმა იმის გამო რომ დღევანდელ დღეს რო გითხრათ 2011-დან 2021 წლის ჩათვლით 22 კვირაზე გარდაცვლილია 15 მილიონი ჩვილი. ჩვენ შეგვიძლია შევუნარჩუნოთ სიცოცხლის უნარიანობა ბავშვებს იმ ინკუბატორებში, რომელიც დღესაც გვაქვს, ყველა მესამე დონის სამშობიაროში და მიბრძანდით ნახეთ. ალბათ ის იდეაც მაშინ, როდესაც ის განვითარდა, იყო ასევე აღქმული საზოგადოების მიერ და ზოგადად ყოველთვის საზოგადოება, რაზე ვიმსჯელოთ, ედვარდსი და ინვიტრო განაყოფიერება, რეალურად მან მიიღო ნობელის პრემია ისე, რომ პრაქტიკულად იდევნებოდა ყველა დანარჩენი კლინიკიდან და შესაბამისად, როდესაც მიიღო, მეუღლემა იყო მისი ნობელის პრემია, რადგან ის უკვე შეუძლოთ იყო და არ შეეძლო აღექვა რამხელა, რამ მოუტანა საზოგადოებას. და დღევანდელ დღეს, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ხელოვნურ საშვილოსნოსთან, ეს არის იმ ბავშვებისთვის, რომლებიც იბადებიან 22 კვირაზე ადრე და ეს ძალიან ბევრ შემთხვევაში ხდება. ჩვენ მე პირადად ამ სფეროსთან ძალიან დიდი შეხება მაქვს და ძალიან განვიცდით, როდესაც 22 კვირაზე, 20 კვირაზე იღუპება ცოცხალ, ანუ პრაქტიკულად ყელის უკმარისობის გამო, რაღაც პრეეკლამფსია და ასე შემდეგ, ის ბავშვები, რომლებიც შესაძლებელია ამ საშვილოსნოს გზით გადარჩენილები იყვნენ. იცით, ეს თვითონ ვიდეო რგოლი რაც გავიდა, ის იყო თვითონ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ ფილმებში ხშირად იმ უარყოფით გვაჩვენებენ, რაც არის. როდესაც მე ვარ ქალი, რომელსაც მინდა მყავდეს შვილი და მაქვს საშუალება, და ეს არის ინვიტრო განაყოფიერების გაგრძელება, ესე რომ ვთქვა, იცით? კი ბატონო, ეს არის ინვიტრო განაყოფიერების გაგრძელება, რადგან ნახეთ, 2000 წელს მოხდა საშვილოსნოს გადანერგვა. და ეს მოხდა საუდის არაბეთში და ვერ მიიღო ორგანიზმმა, იცით, ეს საშუალება. მაგრამ დღევანდელ დღეს 2019 წელს უკვე დენვერში დაბადებულია 12 ბავშვი გადანერგინი საშვილოსნოს. და ნახეთ რა შეასაქმე, ეს ბავშვები რო იბადებიან, იცით რა ჩდება? $100,000-ზე მეტი. გამიგეთ? გადანერგილი საშვილოსნო ჯერ და შემდგომ უკვე ნახეთ, ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. როდესაც ჩვენ ინფორმაციას ვაწვდით ადამიანს, რომ შეგვიძლია როგორც ინკუბატორები გამოჩეკოთ, არავინ არ მოდის ინვიტრო განაყოფიერებაზე ისეთი ადამიანი, რომელსაც ეზარება შვილის გაჩენა, ხო? მას ეს სჭირდება. ეს არის მკურნალობის მეთოდი, რომელიც რაღაცას გაგვიადვილებს, თუნდაც იმას, რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში არ არის დაშვებული სუროგაცია, ხო? შესაბამისად, ასეთ ადამიანებს ექნებათ შანსი, რომ არ გადაიხადონ $200,000 და არამედ გადაიხადონ უფრო ნაკლები თანხა და შეძლონ შვილი იყოლიან. და ეს არის გენეტიკურ შვილებზე საუბარი და სუროგატი დედა არასდროს არაჩენს თავის შვილს და არ გასცემს. ანუ ეს არის, თქვენ ვარაუდობთ, რომ შესაძლებელი იქნება უფრო იაფი დაჯდეს? კი ბატონო, ნახეთ რა ხდება. ვივარაუდოთ, არა, ალბათ ესვე იქნება და მეორეც ერთი, ნახეთ, 79% მიიღეს, როდესაც ხელოვნური საშვილოსნო გამოიყენეს. ამ შემთხვევაში უფრო მაღალი პროცენტი იქნება მშობიარობის, თუმცა რა თქმა უნდა, ესეც ხარჯებთან იქნება დაკავშირებული, ყველა ნამდვილად ვერ შეძლებს. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რამ, რომ რეგულაცია ყველას ახასიათებს. ნახეთ, ხელოვნური საშვილოსნოს გადანერგვაც, ანუ თავის საშვილოსნოს გადანერგვაც რომ მოხდეს, ანუ ტრანსპლანტაცია, ამასაც რეგულაცია აკეთებს. ყველას არ შეუძლია, ანუ ჩვენებებია არსებობს და უკუჩვენება. ახლა ვის ხელში მოხდება დაუშვათ ეს? მაგრამ არ შეიძლება მოხდეს ისეთ ხელში. კლონირება აკრძალულია დღევანდელ დღეს, ხო? ძალიან ბევრი რამ არის აკრძალული და შესაბამისად ის, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, რომ ყველა ერთნაირი დაპატრონება ჩემთან მოგიწევთ დღევანდელ დღეს საქართველოში, არსებობს ტაიმლაფსი, რომელშიც ასევე სახლში ვაკვირდები ჩემი ემბრიონების განვითარებას, ვიდეოს გაჩვენებ, ყველაფერი ჩანს, როგორ ვითარდება მეხუთე დღემდე ემბრიონი, აბსოლუტურად. ეს არის პირველად საქართველოში და ამიერკავკასიაში დღევანდელ დღეს თვითიარში გვაქვს. შესაბამისად მობზანდით, დაკპატიჟებთ, გაჩვენებთ, როგორ ვითარდება ეს ემბრიონი. ჩემი ინტერესის სფერო უკვე გენეტიკურად ჩამოყალიბდა და კითხვაში მინდა ბოდიში ხი რა. იქ ჩვენ როდესაც მაგდა გვანცა გვაცნობდა ამ ინფორმაციას გვაწვდიდა, იქ ეწერა, რომ ორი კვირის განმავლობაში შეუძლია თვალის ფერი და კანის ფერი. ამ დროს, ამ შემთხვევაში შეუკვეთოს, ხო, დაუკვეთოს და ცოტა ეს მეუცნაურება, იმიტომ რომ ეს წარმოუდგენელია ალბათ, მაგრამ ზოგადად ამ ხელოვნურ საშვილოსნოში რა მასალა თავსდება? უკვე პატარა ემ
ემბრიონი, რომელიც თუ რო კარგად გაიგოს იმ ადამიანებმა, ეს არ არის რაღაცა ჩვენ მიერ რაღაცა მოზელილი ცომის შედეგად გამომცხვარება. 2019 წელს გრანტი მიიღეს ნიდერლანდებში, როდესაც აი ხელოვნური საშუალოსნოთი ცხოველების გამოყვანა დაიწყეს. და 120 დღის ცხვარი ამოყვანილი იქნა დაუშვათ დედის მოცვლიდან და გადატანილი იქნა ხელოვნურ საშუალოსნოში და ის აბსოლუტურად ნორმალური დაიბადა. მაგრამ ნახეთ, ვერ ვამოწმებთ მათ ინტელექტუალურ განვითარებას. როდესაც 20 კვირამდე იბადება ბავშვი, ხო? რატომ არის აუცილებელი, რომ ეს სითხე არსებობდეს და ყველაფერი, ყველა ის ნივთიერება მიეწოდებოდეს, რადგან თავის ტვინის ბოლომდე განვითარება არ ხდება და ასევე ფილტვების პრობლემა აქვთ ხოლმე ეს ბავშვებს. ძალიან ცოტა რა პროცენტში გადარჩებიან ხოლმე, მაგრამ შესაძლებელია რაღაც გონებრივი პრობლემები ქონდეთ. ეხლა ცხოველებში ამის შეფასება ინტელექტის როგორც ასეთი რთული. თუმცა, როდესაც კონფერენციაზე მოხსენდა ეს თემა, შესაბამისად, ანუ იყო რომ საკმაოდ ჭკვიანი ცხოველები ყავს. მაგრამ ნახეთ, რაც შეეხება იმ ვიტრო განაყოფიერებას და გადატანილ ემბრიონს, ეს ჩატარდა 2002 წელს ამერიკაში. კორნელის უნივერსიტეტმა გააკეთა ეს კვლევა და იცით, ამერიკაში აკრძალულია ბევრი რამ, რასაც თქვენ ამბობთ. გენური ინჟინერია დღევანდელ დღეს ყველაფერი შეგვიძლია, ყველა დაავადების გენის ამოღება. მაგრამ ეს არ ხდება, იმიტომ რომ რეგულირდება აბსოლუტურად. შესაბამისად, მე უბრალოდ შემიძლია დღევანდელ დღეს საქართველოში გითხრათ, როგორი ქრომოსომული ნაკრები აქვს ემბრიონს, რასკეს ის არის. ანუ ეს ანალიზი კეთდება. ეს ანალიზი კეთდება დღევანდელ დღეს და ძალიან ბევრ ადამიანს სჭირდება, ამიტომ. ხო, იმიტომ რომ ცხადია გენეტიკასთან კავშირში დედის მიერ მუცოცხლობის პერიოდში ის ყოველთვის კავშირშია და ყოველთვის იღებს იმ იმუნიტეტებს, რაც მას სჭირდება. კი ბატონო, ეს მიღებასთან იმართებაში არაფერი არ ეკარგება, უბრალოდ ნახეთ, გენეტიკურად არა ჯანმრთელი ბავშვები არის. ანუ ბუნება გვიცავს ამისგან და იმიტომ განაყოფერებას კიდევ უფრო მეტი ფილტრი აქვს ვიდრე ბუნებრივ განაყოფერებას. თქვენ იცით, რომ დაბადებული ბავშვები არსებობს. მაგალითად, მე მყავს წყვილები, რომლებსაც აქვთ გენეტიკური პრობლემები და მათი შვილები დაავადებულები დაიბადნენ, მაგრამ დღევანდელ დღეს ჩვენ ჯანმრთელ შვილებს ველოდებით, იმიტომ რომ ვიცოდით რა გენი აქვთ მათ მტარებლობა, აი ეს ამაზეა საუბარი. და ასეთი წყვილი ზუსტად მყავს, რომელსაც განვიხილეთ ეს ემბრიონები, ნახეთ, და ერთადერთი ბავშვი იყო ჯანმრთელი გოგონა, რომელსაც დღეს ის ელოდება და იმშობიარებს ძალიან მალე. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ თქვენ შეგიძლიათ ახლა აი ამ ვითარებაში შეცვალოთ ემბრიონის არავინ არ აკეთებს. უბრალოდ ჩვენ იმ ვიტრო განაყოფიერებას ინფორმაცია, რომ შესაძლებელია გენეტიკური დაავადებების შეცვლა შეიძლება, უბრალოდ რეგულირდება კანონით და არავინ არაფერს არ ცვლის. ჩვენ არც არაფერს არ ვკლავთ და არც არაფერს არ ვანადგურებთ. ნახეთ, უბრალოდ რეალურად არის ის, რომ კვლევას ვატარებთ, ვიცით რა არის ჯანმრთელი, ის გადაგვაქვს და ის იბადება. შესაბამისად, გენეტიკური გენური ინჟინერია თქვენ შეგიძლიათ გაზარდოთ ხუთი წელი. ანუ ეს კანონი შეიცვლება მაშინ, როდესაც გაკეთდება ხელოვნური. რაც უფრო მეტად შევდივართ, ანუ კვლევებში, მეტი შანსი გვაქვს და მეტი შანსი გვაქვს მივახციოთ ყველაფერს, მეტი რეგულაცია აქვს და მე აბსოლუტურად ვამართლებ, ადამიანს არ აქვს უფლება ჩაერიოს იმაში, რაზეც თქვენ ამწუწას ისაუბრეთ, რომ შევქმნათ რაღაც ერთი პროტოტიპი ადამიანის თვისფერთვალება ასეთი, ისეთი, რაღაცი, როგორიც გინდათ და ესეთ ინკუბატორების სახით გამოს. არა, ეს ინდივიდუალიზმი დაიკარგება, ყველაფერი დაიკარგება, როგორ შეიძლება ჩვენ რაღაცა ამოვიღოთ ან დავამატოთ. და არც ერთ ადამიანს, აი თქვენ გინდათ, რომ ესეთი შვილი ყავდეთ, მე არ მინდა. მე მინდა საკუთარ და მე ჩემნერი ძიცხვირა შვილი. რა თქმა უნდა, გეთახვებით, ანუ ამას შევინარჩუნებთ. ადამიანები, რომლებსაც პირიქით აქვთ კომპლექსები საკუთარი გარეგნობის მიმართ და მოინდომებენ, რომ შვილი თქვა იყოს, აი რაღაცა რო იყვია ხოლმე, როგორი ჩამოსხმულია შველივით მაღალ ფეხებზე. არავინ არ თვალება ეს მაგიჟებს. ჯერ არ მქონია შეხება ისეთ ადამიანთან, რომელსაც საკუთარი გენეტიკური შვილი არ უნდოდეს. მაგრამ ვისაც გამოსავალი არ აქვს, ხო? გეთანხმებით, რა თქმა უნდა, არჩევანის უფლება მაქვს. შესაბამისად, როდესაც ვირჩევ რაღაცას, ვირჩევ საუკეთესოს. მაგრამ არ ვირჩევ ხელოვნური პროტოტიპით დღევანდელ დღეს დონაციაც ლეგალურია აბსოლუტურად, კვერცხუჯრედისა და რა თქმა უნდა, დონორებსაც ირჩევენ, ხო? ნახეთ, იაპონიაში სხვათა შორის ამ გზით გაზარდეს თავიანთი სიმაღლე, ეს ერთი. შემდგომ გარეგნობა, ცხვირების, ანუ კორექცია, კანის ფერი უფრო გაათეთრეს, რადგან დონორებს ირჩევდნენ სხვა ქვეყნები. შესაბამისად, იცით,
გააჩნია საზოგადოებას როგორ მიუაწვდით ამას, ხო? არ არის აუცილებელი, რომ რაღაც აგრესია გამოიწვიოს ყველა სიახლემ, იმიტომ რომ ყოველთვის აგრესია იყო ყველა სიახლეზე. ანუ აი რაც არ უნდა ვისაუბროთ, ეიფელის კოშკსაც რა შენობენ, მაშინაც ყველაფერზე აგრესია. დღევანდელ დღეს ეს ჩვეულებრივი რამ არის და შემკრიბე და გვაქვს უფლება, ხო? ძალიან კარგი გადაცემა გამოდიოდა და დიდი მასალა არის. იმიტომ რომ თქვენ რომ რეგულაციებზე საუბრობთ, ჩვენ იმ წუთში გვახსენდება რამდენი უკანონობა ხდება ჩვენ სიბლივაც, სოფიოშიც და რა თქმა უნდა ის შიშები შეიძლება იყოს რეალური, რომ ის ხელში აღმოჩნდება, ხო? ეს აწყობილი სისტემა აი ამ ხელოვნური საშვილოსნოების. მხოლოდ ეს არის ხა ეს საფრთხეები. დღევანდელ დღეს ალბათ ყველაზე მთავარი არის ის, რომ ის ჩვილები, რომლებიც იღუპებიან 22 კვირაზე, ისინი აღარ დაიღუპონ და ეს 15 მილიონი ბავშვი, რომელიც შესაძლებელია დაბადებულიყო ხელოვნური საშვილოსნო, რომ არსებობდა, ალბათ ეს ყოფილიყო მიზანი. თუმცა ის ბავშვები, რომლებიც 22 კვირაზე იღუპებიან, ხო, გარკვეული რაღაც დაავადების გამო, ან გარკვეული რაღაც აი რაღაც პრობლემის გამო იყო. პრობლემა აქვს დედას ამ შემთხვევაში. დედას აქვს ამ შემთხვევაში პრობლემა, მაგალითად ყელი იქცნება საშვილოსნოს და ის ვერ აჩენს. ნახეთ, დღევანდელ დღეს მაგალითად მე მყავს პირადად 22 წლის გოგონა, რომელსაც მშობიარობის დროს დაეღუპა შვილი, სისხლდენა ჰქონდა და ამოუღეს საშვილოსნო, მას შეუძლია თავის საკუთარი გენეტიკური შვილის გაჩენა. და თუ მან არ აიყვანა სუროგატი დედა, ვერანაირად ვერ გააჩენს. შესაბამისად, ნახეთ, ესეთი რამ, რაც კეთდება დღეს მეცნიერებაში, სწორედ ამ ადამიანებისთვის არის, ვისაც უნდა დავეხმაროთ. ეს არ არის, როგორ გითხრათ, იაფის სიამოვნება, ძალიან ძვირადღირებული სიამოვნება, ძვირადღირებული სერვისია. რა მითუმეტეს სუროგაცია, ხო? ამერიკაში 200,000 დოლარზე მეტი ღირს ეს სიამოვნება, ესე რომ ვთქვათ, და ეს არ არის 100%-იანი. წარმოიდგინეთ და შესაბამისად თუ ეს ხელოვნური საშვილოსნო მოგცემს იმის საშუალებას, რომ 80-90%-მდე მაინც გავზარდოთ. ნახეთ, ადამიანური ფაქტორი აღარ არის იქ. არის ბევრი რამ, რაც შესაძლებელი გახდება. არ მგონია, რომ აი ეს იყოს, ანუ ვინმეს ხელში მოხვდეს, აი როგორც ჩვენ საუბრობთ ამაზე, ხო, რატო? ლიცენზია ყველა ვარიანტში აუცილებელია. ანუ აუცილებლად უნდა გქონდეს იმ კლინიკას, ვინც ამას აკეთებს, ხო? აუცილებლად უნდა იყოს ეს კანონიერი, იმიტომ რომ ძალიან მაგალითად ჩვენ დღეს ვაკეთებთ ღეროვანი უჯრედების გადანერგვას. და ეს კანონიერია და ეს კარგია, მაგრამ არის ქვეყნები, სადაც ღეროვან უჯრედებზე ზოგადად მე საკუთარი ღეროვანი უჯრედების გადანერგვას ვაკეთებ საკვარცხეში და ამ ქალებს აქვს შანსი, რომ საკუთარი გენეტიკური შვილი გააჩინონ. მაგრამ არის ქვეყნები, სადაც ეს აკრძალულია, ღეროვან უჯრედებზე ზოგადად საუბარი. შესაბამისად, ნახეთ, არის ის ტექნოლოგია, ვის ხელში მოხდება, ამასაც კანონი არეგულირებს. ახლა მიწის ქვეშეთში და ესე ვთქვათ, რაღაცეები ფილმებში ხდება, ალბათ ზოგადადაც ხდება, მაგრამ დედა გაიხარებს იმით, რომ მასშულია ყოლება და რამდენ ბავშვი სიცოცხლეს შევინარჩუნებთ და გადავარჩენ, ხო? ამაში უცნაური რაღაც განსაკუთრებული არ არის? მე ხო ვიძახდი ამას, რომ ღმერთო მომასწარი 21 საუკუნე მოვესწარი, ბატონო, აჰა, და კიდე უფრო ბევრ რაღაც სიახლეებს ველოდები და მივიღებ ამ სიახლეს. ჯერ ვერ მოესწარი 10-15 წლის მერე განხორციელ. 21 საუკუნეს ხომ მოესწარი, კაცო, და ეს რო გამეგონა მე 90-იან წლებში რო საშილოს მე იქნებოდა ხელოვნური, მე ახლა ალბათ მუშტებით ხელში მივიდი. ალბათ იქნება ისეთი მშობლები, ხო, რომლებიც არაიტყიებენ ზედმეტად თავს. ანუ გულისხმობ იმას, რომ ვისაც შესაძლებლობა ექნება, თქო, უშვილობა შეიძლება არ უჩივის, მაგრამ გადაწყვიტოს, რომ აი რაღა ვატარო, რაღა დავიმძიმო თავი, რატო გავხდე ფეხმძიმე, რატომ ვინერვიულო მერე, როგორი ბავშვს გავაჩენ, როგორი მშობიერობა მექნება, მერე თავი ვიმტრიოსაკე, ის რო ჯობია თუ ჯობია ვიარო კონსულტაციაზე, ანუ ამის ყველაფრის თავის არიდების მიზნით. დღესაც შეიძლება იგივე გაკეთდეს. ხო. სუროგატის მეშვეობით, რა თქმა უნდა, მეტი რა არის? იგივეს გააკეთებს აბსოლუტურად. სხვა რა არის? სხვა განსხვავება არავითარი არ არის ამ შემთხვევაში. მე არ მინდა. მართალი რომ გითხრათ, ასეთი იქნება, ალბათ, არ ვიცი, 0.5%, 1%. ჯერ მე მყავდა მხოლოდ ერთადერთი წყვილი, სა იყო მხოლოდ უცხოელები, რომლებსაც აბსოლუტურად ორივეს თავის საქმე ჰქონდა, არ ჰქონდა დრო ამისთვის, მაგრამ იცით რა, მე მიმაჩნია პირადად, რომ ასეთი რამ გვაშორებს ჩვენ შვილებს.
თუ შენ არ გინდა შეთანხმები ატარო, თუ შენ არ გინდა, რა გინდა შვილი საერთოდ ზოგადად? მაშინ. მაშინ. Да, ай ის დავშვათ სითბო, ის სიყვარული, ის ურთიერთობა, რაც მე ვთვლი, რომ დედამ უნდა გაზარდო შვილი, მაგრამ დღევანდელ დღეს ძიძები ზრდიან, ხო, 90%-ში. ნანატრ შვილებსაც კი. ნანატრ შვილებსაც კი, ხანდახან, იმიტომ რომ დრო არ აქვს. ნახეთ, ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არის ჩვენი დრო და ჩვენი დრო რომ დაუთმოთ შვილებს, გაცილებით უფრო მეტი სიახლოვე გვექნება მათთან. ზოგადად სამენადლილი, ბოდიში გონცა ერთი წუთი თუ შეიძლება, რა არის შესწავლილი? გონცა შეხო მოგვიყვანე აქამდე ადამიანები, ეხა ჩვენ დაგვაც აუ არა არა რატო უბრალოდ მე მაინტერესებს აი მუცლად გაზრდილი ბავშვი რომელიც თქვა რაღაცა ენერგიას იღებს დედის მე ისევ იმშობლების ინტერესები მაინტერესებს ვინ შეიძლება რომ გვერდის ავლით აი ზედმეტი რაღაცა პრობლემების გვერდის ავლით აირჩევს ეს გზა ხო არავინ არ იცის ახლა ეს ინკუბატორებიც რა სიხშირით გამრავლდება როგორ გაიაფთება და რა კარგად გვახსოვს საქართველოსიც ხო პირველი ხელოვნური განაყოფიერება იყო რაღაც ექსპერიმენტები მერე იყო საკმაოდ ძვირი მერე გაჩნდა სხვადასხვა კლინიკები რომლებიც ამას აკეთებენ და შესაბამისად დაიწია ცოტა ფასმაც ხო ასე ხო ხო ეხლა 15 წლის შემდეგ რა მოხდება იმაზე საუბრობთ დღეს კვანცანოზაძის ინიციატივით და მადლობა კვანცამთების ფიშე მაგრამ ხო არ ვიცი, ესეც თუ გამრავლდება, ხო? მე მაინც გონია, რომ მოკლედ შობლები გაჩნდებიან თუ მომავალზე ვსაუბროთ, ვისაუბროთ რა ბოლომდე, რომლებიც ხო, თვითონ აიცილებენ წონაში მატებას, მე იმაზე ფიქს როგორ დავიკლო და ასე შემდეგ. რას იღებს შვილი დედის მუცლად ყოფნის დროს? აი რა არის შესწავლილი? აი ეს ხმები, რომელსაც რომელთა ჩვენ ველაპარაკებით, არ ვიცი, ვეფერებით, ხო? ვცდილობთ რომ მამის ხმა ესმოდეს, არ ვიცი, ეს მითებია თუ რეალობა? ეს რა თქმა უნდა რეალობაა, მაგრამ ნახეთ, ხელოვნურ საშუალოსნოსთან მიმართებაში თქვენ გეუბნებიან, რომ ეს ყველაფერი გაქვთ საშუალება ამ ყველაფრის. მე ვფიქრობ, რომ აქ არის დედასა და შვილს შორის კავშირი. ურთიერთკავშირი, ნახეთ, თქვენ რომ საკუთარ სხეულში ატარებთ შვილს და თქვენ თვითონ აძლევთ ცხოვრებას, მე ვფიქრობ, რომ ახქმა ამისი. ძალიან ხშირ შემთხვევაში ორსულობა უფრო მნიშვნელოვანია, ხომ ძალიან ბევრ ქვეყანაში რატომ არის აკრძალული სუროგაცია, იცით? რელიგიური თვალსაზრისით, ვინც აჩენს, ის არის დედა. ანუ ვისი ორგანიზმიდანაც გამოდისო, ანუ რელიგიურად ასე ითვლება იქ. და იცით რა არის, იმდენად ბევრ ემოციას შენს სხეულში ზრდის შვილს და ამ ყველაფერს იღებ. თუ შენ ეს ყველაფერი არ გამოსცადე, როგორ გითხრათ ახლა შვილი თუ სადღაც გაიზარდა სხვაგან, ის სიყვარული იგივე მარტო შვილია, რომ ის არის ჩვენთან. და რაც შეეხება ხმებს, ამას ყველაფერს ხელოვნური ინტელექტის საშუალებით გადავცემთ, ანუ არანაირი პრობლემა არ არის, საუბარი ხმაც მოასმენინო, მუსიკაც მოასმენინო და ასე შემდეგ, ხო? იმიტომ რომ დღევანდელ დღეს მე შემეძლია სახლიდან ვაკონტროლო ემბრიონების მდგომარეობა, ანუ იმიტომ რომ ყველაფერის ჩეკინი ხდება და ასე ვთქვათ, ამას კომპიუტერული საშუალება მე მაძლევს, რომ მე ვუყურო სახლიდან რა ხდება ჩემთან ლაბორატორიაში. შესაბამისად ეს პროექტი ცითვალისწინებს ამას, რომ უმღერო ემბრიონის ლაბორატორიაში და არსებობს ჩავშანი. მაგრამ თითაც გრძნობ ბავშვის ადგეხება. რო ვსაუბრობთ ამაზე ზუსტად, თუ არ მივიღეთ მონაწილეობა იმ აღზრდაში, იმ ჩვენს ორგანიზმში, აი ამ ყველა სიძნელეს არ გაუძარით, რაღაცა რატო უყვართ ხოლმე ყველა საერთული ბავშვები, ალბათ იმიტომ, რომ მათზე მეტი ამაგი გვაქვს, ხო? ანუ არ ვიცი, ეს უფრო დამოკიდებულია თვითონ გრძნობებზე, ადამიანების ურთიერთობებზე, ვიდრე იმაზე, რომ ვისაუბროთ, რას მიიღებს. შესაძლებელია ხელოვნურად აბსოლუტურად ყველაფერი მივიღო, მაგრამ ეს არ იყოს, როგორ გითხრათ, მატერიალურზე ხო არ ვსაუბრობთ, მხოლოდ სულიერ სიახლოვეზე აქ საუბარი და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ თვითონ დედამ უნდა იგრძნოს, თვითონ დედამ უნდა იგრძნოს, რომ არის დედა. ეს უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ის, რომ იმდენი ვიმეცადინე გუშინ ამ თემასთან დაკავშირებით. ხალბატონო ნინო, კონკრეტულად აი როგორც მაყურებელს თქვენგან აინტერესებს დარწმუნებულება როგორც ემბრიოლოგისგან და მეც პირადად ეხ კითხვა გამიჩნდა ამ პროექტის განვითარებას ემხრობით
არ ემხრობით თუ ნაწილობრივ ემხრობით. ახლა რომ გისმენთ, მე მგონი ნაწილობრივ ემხრობით, თან მოგწონთ, მაგრამ თან კიდაც ცვლილებები შეიტანოთ, როგორ შეიძლება თვალისფერი აურჩიოს, თმისფერი, კანისფერი, ინტელექტის დონე განსაზღვროთ. იცით როგორ არის, მე ეს პროექტი ზოგადად მოიაზრებს, რომ ეს შესაძლებლობები ეძლევა ადამიანს. მე ზოგადად სიახლეების მომხრევარ ყოველთვის, არ მეშინია სიძნელის და არ მეშინია იმის და თუ ეს ვინმე სჭირდება, მე ექიმი ვარ დღევანდელ დღეს და თუ ეს ექნება ეს მომცემ საშუალებას, რომ 100% გავხადო მაგალითად იმ ვიდრო განაყოფიერების შანსი, მე მირჩევნი 100% გავხადო, ვიდრე არ გამოუვიდეს ვინმეს და ძალიან დიდი ფული დახარჯონ იმაში, რომ სწორი მენეჯმენტი, სწორი რეგულაცია, ეს არის მთავარი, რაც სჭირდება კანონმდებლობა. ჩვენ სახელმწიფოს იქნება, თუ ეს ყველა სახელმწიფოს ეხება და ზოგადად რაც არ უნდა ახალი იყოს, ყოველთვის ლაპარასკოპიაც ახალი რო შემოვიდა, თქოს რომ დასწაულია და რა თქვიდა. დღევანდელ დღეს ყველა ოპერაცია ტარდება ლაპარასკოპიით, მნიშვნელოვანია. ნახეთ, ყველა სიახლეს აქვს თავისი მნიშვნელობა. ამისთვის გაწერილი უნდა იყოს, ვისთვის შეიძლება ეს გაკეთდეს, ვისთვის არ შეიძლება. ვის უნდა კონდეს და ვის არ უნდა კონდეს, დაუშვათ თვითონ ეს აპარატურა, რაც არის და ეს უნდა განსაზღვროს კანონმდებლობამ მაქსიმალურ რეგულაციებით და მე არ ვთვლი, რომ კანისფერის შეცვლა ან გენური ინჟინერიის ჩარევა საჭიროა ემბრიონებში, ნამდვილად არ არის საჭირო. ჩვენ უბრალოდ იმ გენეტიკურ მასალას, რასაც ვღებულობთ დედიდან და მამიდან და ვაერთებთ, შეგვიძლია გავშიფროთ და ვიცოდეთ ჯანმრთელია თუ არა, რომ არ მოხდეს ცხრაჯერ გადატანა და არ დაორსულება. ანუ ჯობია მივიღოთ კარგი შედეგი და თუ აქ ადამიანური ფაქტორი, ნახეთ, გენეტიკური ანალიზები დღევანდელ დღეს რო კეთება ერთი თითის მიჭერით და ადამიანურ ფაქტორს მაქსიმალურად გამოვრიცხავთ, ყველას აგვაქვს ჩვენი დრო, რაღაცა პერიოდი ცუდად ვართ და ასე შემდეგ და მინიმალური დანაკარგით მიმდინარეობს ანალიზების გაკეთება, ხო? იგივე თუ მოხდება დაუშვათ და გამოვრიცხავთ ადამიანურ ფაქტორს, იმ სუროგატ დედას მაგალითად, ახში შვილი ყავს, შეიძლება სიმძიმე აწიოს, რაიმე პრობლემა და მოეშალოს და ამას გამოგვირიცხავს და თუ ეს არ იქნება კოლოსალურ თანხებთან დაკავშირებული და გამიზრდის დაუშვათ იმით რომ განაყოფიერების 100%-იანი გახდება, მე მომხრე ვიქნები და დანარჩენი ახლა რა გიქნება? ხო, ნუ რა შეეხება სიახლეს, ისე გამოყენებას, რომ ახლა არ მინდა და გავაჩინო, რა ვიცი, თუ ეს ვინმეს მოუნდება შემდგომ, რა ვიცი, ეს ალბათ უნდა რეგულირდება. ხო, შიში სიახლეების მიმართ, როდესაც თქვა იგივე დეხოსკოპია, როცა შემოვიდა, რა ხდება, წავიდოდნენ, რა თმინდა, კაცო, მაგ სქესის გაგება იმ რაღაცა აპარატი, წავა ბაყაყს დაკლავს, მერე იმ გააშრობს, მერე რაღაც აჭმევს, დააყრის თავზე მარილს, ხელზევი წაიღებს, ხელს გვევდე ბიჭიყავს, გოგოყავს, მერე რო აღარაფერი თქვა პამპერსზე, რომელიც რატო გამოვიდა ვერ გაიგო თავიდან ხო? დაიწყო ლაპარასკოპიური მეთოდით, მე ან გინეკოლოგებმა ყველამ თქვა, რომ რა თქვინდა, შეიარაღებული თვალით ამის გამოკლევავთ, ისე დაწყედავთ ყველაფერზე, მაგრამ დღევანდელ დღეს აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრ რამეს ეს გვაძლევს და ადრეული დიაგნოსტიკა გვაქვს და აღარ კვდება ადამიანი კიბოთი და შესაბამისად ონკოლოგიურ პაციენტებსაც მიეცემათ საშუალება, მათ შესაძლებელია საშუალოსნო არ ქონდეთ, შესაძლებელია ორსულობის შანსი არ ქონდეთ, იმიტომ რომ არ მისცეს ონკოლოგებმა ამის მნიშვნელობა. ამისთვისაც იქნება ეს გამოყენებელი და ეს იქნება ძალიან ბევრი ადამიანისთვის შვება, მე ასე. ხო, მარ ვწდები, როდესაც თქვა ხელოვნურ ინტრო განაყოფიერებას იკეთებენ ჩვენს ქვეყანაშიც, ხო? ვიცი რომ ასეთ დროს თქვა ექიმებს გირჩევნიათ, რომ უფრო მეტი შანსი მისცეთ, გახდეს დედა და მშობელი, დედაც და მამაც და ერთდროულად რამდენიმე ემბრიონის ჩასახვა განვითარებას ეწყობა ხელი, რომ იქიდან ყველაფერი კარგად თუ დამთავრდა, გაჩნდეს ორივე ან სამივე, თვალი და ერთი მაინც გადარჩეს. სწორად ვიცი, ხო, ეს რაღაცა შეიძლება რა ახსნა. კი, კი, ნახეთ, რა ხდება. ზოგადად, როდესაც ვითარდება ემბრიონი, ანუ განაყოფიერებიდან ბლასტოციტამდე, ანუ მეხუთე დღემდე, შეიძლება ბევრი კვერცხუჯრედი მომწიფდეს ქალის ორგანიზმში და იმით რომ განაყოფიერება ამას ემსახურება, რომ ბევრი მომწიფდეს. ნახეთ, აი პათოლოგიასთან მიმართებაში განვიხილავ და უფრო ადვილად გასაგები იქნება. მე მყავს წყვილი, რომლებიც არიან 27 წლის და მათ აქვთ 8 თვითნებითი აბორტი. ანუ 7-8 კვირაზე წყდება ეს ორსულობა. მიზეზი ჯერჯერობით დაუდგენელია. შესაბამისად, ჩვენ რო ჩავატარეთ ინვიტრო განაყოფიერება, მე მივიღეთ 11 ემბრიონი. მათგან მხოლოდ ერთია ჯამთი. გამიგეთ? და დანარჩენი პრაქტიკულად შეწყვიტა განვითარება მეხუთე დღემდე. არავინ არავის არ კლავს.
ემბრიონი თუ იქნება 10 იყინება აუცილებლად და გადატანა ხდება 2-ის. როდესაც გენეტიკური კვლევა ტარდება, ჩვენ მეტი შანსი გვაქვს, რომ ეს ბავშვი დაიბადოს. შესაბამისად, ყველა სამის საშუალება არ აქვს სამწუხაროდ, იმიტომ რომ ძვირადღირებულია ეს მეთოდი. აქედან გამომდინარე, როდესაც გადაგვაქვს 2, მიემაგრება მხოლოდ ის ჯანმრთელი და დაიბადება მხოლოდ ჯანმრთელი. და აქედან გამომდინარე ალბათობით გადაგვაქვს, მაგრამ როცა გენეტიკას ვაკეთებთ ესეთ პაციენტებში, აი ის ერთი გადავიტანეთ და თავანდელ დღეს ორსულა. მაგრამ კონცე შეიყვებოდი ხო? აი ამ ხელოვნური საშვილოსნოების, აი ამ ხელოვნური ინკუბატორის პირობებში შესაძლებელი იქნება 8-დან 96, ისე იგი 96 ტყუპი გაჩდეს, ხო? სწორედ გავიგეთ? კარგად აგვიხსენებთ. იცით, ალბათ ერთდროულად უნდა იყოს. ამდენ ერთდროულად 96 აპარატის შეძენის საშუალება თუ ექნება რომელიმე კლინიკას, არ ვიცი, ნამდვილად კოლოსალური თანხა უნდა ღირდეს რეალურად, ხო? სადაც არ უნდა დაინერგოს, იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს, 30000-ზე მეტი ბავშვის მოვლინების საშუალება გვექნებაო წელიწადში, ხო? ეს, ნუ იმ 6 მილიონ ნახევარია დაბადებული, იმიტომ რომ განაყოფიერებით დღევანდელ დღეს უკვე და არ მგონია, რომ სუროგაციის პროცენტი იყოს ამხელა მაღალი. სქესის არჩევას თუ მოახერხებენ? იცით, სქესის არჩევა მაგალითად საქართველოსშიც არსებობს, მაგრამ აკრძალულია და არანაირად არ ვაკეთებთ სქესის არჩევას. რატომ უნდა მოხდეს? დღესაც ჩემიზრა სქესის არჩევა, მაგრამ არ ვაკეთებ. გესმით? ანუ რეგულირდება ეს ყველაფერი. შესაბამისად, ის რაც არ არის კანონიერი, იმას არ უნდა აკეთებს. ხო, ექიმი ხო ყველა არ ხდება რა, იმას სჭირდება რაღაცა აუცილებლად არის ჩვენ ეთიკური უნდა იყოს, ხო, მორალი არსებობს, გარდა იმისა, რომ მედიცინა და ტექნოლოგია არის, მუშაობ ის სფეროში, იცით, როგორ გითხრათ, აი მე მაგალითად, როდესაც მოდის ქალბატონი, რომელსაც უნდა საკუთარი გენეტიკური შვილი, არის 47 წლის მაგალითად და აქვს ფოლიკულები და კვარცხლბეჭდი, ზუსტად ვიცი, რომ მას შანსი ჩემთან რომ იმით რომ განაყოფიერებით დაორსულდეს, აქვს მხოლოდ 5-10%. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ მას ეს უნდა, მე მაგალითად აღარ გადამაქვს ემბრიონი. ვამოწმებ გენეტიკურად და ვეუბნები, რომ ამ ემბრიონის გადატანას აზრი არ აქვს. იმისთვის, რომ ქალმა დაინახოს, რომ მე რასაც გინდა იმას შევქმნით, რეალურად, ხო? მაგრამ რატომ უნდა მოვატყუო ადამიანი, რომელსაც არ გამოუვა, უნდა დაინახოს რატომ? არ გამიმართლა, არ გამომივიდა, არ გამოუვიდა. ეს არ არის, არსებობს მიზეზი, არსებობს შედეგი. შესაბამისად, რა შედეგსაც მივახწევ, თუ მე მას ვეტყვი და ყველამ უნდა იცოდეს სიმართლე, შესაბამის გადაწყვეტილებას მივიღებ და ძალიან რთულია ვეძახო ადამიანს, რომ ვცადოთ და იკეთოს უსასრულობამდე. ამიტომ ჯობია ვიცოდეთ სიმართლე, რა გჭირდება, რა არის აუცილებელი და ამის მიხედვით გავაკეთოთ. აქედან გამომდინარე, ის, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ბევრი იქნება. არავინ არ კლავს და მე მყავს დღეს წვილი, რომელიც მესამე შვილსა ჩენს იმ გაყინული ემბრიონიდან, რომ ანუ ნახეთ, დაიბადა 10 წლის წინ მისი პირველი შვილი. გაიყინა მაგ დროს ემბრიონები, მერე დაიბადა ბიჭი, დღეს იბადება გოგონა. რა პრობლემა? იგივე გაყინული ემბრიონები და 25 წლის გაყინული ემბრიონით დაბადებულია ახალი სიცოცხლე. რა პრობლემა ამაში, როცა ნახეთ, ჩვენ ქალები ვბერდებით, ჩვენ გვაქვს ბიოლოგიური ასაკი და შესაძლებელია მე მინდოდეს ჩემი ფერტილობის გადავადება მაგალითად, ხო? მე შემიძლია გავყინო ჩემი კვერცხუჯრედი, წარმოიდგინეთ და გავაჩინო შვილი, როცა ვიქნები 47 წლის, 50 წლის და არ არის პრობლემა, იმიტომ რომ საშვილოსნო არ ვერდება, მე შემიძლია 64 წლის ორსული მყავს და მინდა ვიამაყო ამითი, მაგრამ ნახეთ 64 წლის ორსული რომ გაეყინა საკუთარი კვერცხუჯრედი 30 წლის ასაკში, იქნებოდა საკუთარი გენეტიკური შვილით, მაგრამ დღეს არის დონაციით. მაგრამ ესეც კი ბედნიერებაა ამისთვის, რადგან ის აჩენს შვილს. ამიტომ რა ვიცი. ნინო მუსერიძე, ემბრიოლოგი პასუხობდა ჩვენს კითხვებს თემაზე, ხელოვნური საშვილოსნოების ინკუბატორი. მოგეხსენებათ ვიდეო ამ სამეცნიერო მიღწევის შესახებ, ძალიან აქტიურად ვრცელდებოდა სწორედ უკანასკნელ დღეებში და ამიტომ ჩემთვის ძალიან გასაგებია, რატომ დაინტერესდა ჩვენი გუნდი ჟურნალისტი გვანცა ნუზაძე ამ თემით. მადლობა გვანცა შენ, მადლობა ჩვენ სტუმარს.